აუმაჯოს ჩვენ საქართველოს, აუმაჯოს ჩვენ დედაქალაქს, აუმაჯოს ჩვენ ამდენი ფილი ადამიანი, მხოლოდ ხიდში შეიძლება იყოს. და ხელოვან ხალხს გვაქვს ერთი წამის გაცნობიერებით შევიღოთ უკვე ყველანი შინაურები ვართ. მივარხართ ყველა და ყველას ჩემს სამეგრელოში მე მინდა ეხლა ისევ სტუდენტებს დავუთმო ასპარეზი და ლუკა ბაბიაშვილი ლუკა აიცანი მე ასე მგონია რომ ჩვენს თაობას და ახალგაზრდებს ძალიან ამ ყველაფერზე საუბარი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია. მე ძალიან ხშირი შეხება მაქვს ხელოვნებასთან, დროსთან ყოველდღიური შეხება მაქვს და როცა ვკითხავ განცდა მაქვს რომ მინიმუმ ერთი ადამიანი ხდება. და ჩემი აზრით, როცა ის ვკითხავ, ჩემი თავისთან და ისაც ეს ნაწერიც მოჩი. იმიტომ რომ იქო განცდებს, იქო საკუთარ თავს და ჩვენს გამოცდილებებს ხედავ. ჩემი აზრით ადამიანების მთავარი მამოძრავებელი წერტი არის განცდება. და განცდის საუკეთესო გამოხატვის მექანიზმი არის ლიტერატურა. ამიტომაც ყველა წერა ჩემი აზრით არის განცდა. ძალიან მიხარია რომ დიდი ინტერესს გავიცანი, ძალიან მიხარია პოლიტიკის პროექტს და მიხარია რომ ვხედავ. და ახალგაზრდა თაობას მინდა მოვუწოდო რომ რაც შეიძლება მეტი ვკითხო, იმიტომ რომ მე რო ვიხსენებ და გამკითხოთ წავიკითხე, მეორე დღე სხვა ადამიანი და სამუშაოში ვკითხულობდი, მე მეგონა რომ აკავე გავიქცე. ან მოემს საჭირო თავპერსონალში წაიკითხო, განცდა რომ გვერდზე გიგას და ელაპარაკე. ეგ მშვენიერია, ეგ არ უნდა გადაგაკეთოს არის. მე მგონია რომ მოაქვს ლიტერატურას და ის აზრიდაც გოგოებში არის ის განცდები ასე გოგოებში არის მოც ხოლმე და მნიშვნელოვანი საკითხია. თუმდაც ზუსტად ეს არის ჩემი მიზანი. უფრო მეტი დრო დავუწყოთ ლიტერატურას. მიხარია ძალიან ახლა მინდა მოვიწვიო ქალბატონი ბეზის და დადება. სამშობლოს ტკივილს გული დაუსერავს, მის ბედნიერებისთვის მინდა რომ დუღდე, თავისუფლებისთვის ბრძოლაში დაჭრილ, სიცოცხლის ხიჟინა მინდა რომ გუხდეს. სამშობლო ჩემი გულის პეთქვა, შვილი ვარ ჩემი ქართული მთავარის, ტკივა აფხაზეთ მთა მოტეხილია გულს ვესწრაფი შეკვრას კამარის, საქართველოზე გული მიტირის, გული ბედიის ტაძარში ფეთქავს. ხმა ღაღადისი გუფალთან ჩოქრი მოქვის მონასტერს მსურს ლოცვა მეთქვა დგავარ იმერეთ მაღლობზე გორას შორს დარდით გავცხელ მარუხის ტეხილს ტკივილით ვიწვევთ კოდორის ცრემლებს ვეღარ ვერევი ფიქრებს ატეხილს აქ სამაჩაბლო მისველებს თვალებს ლიახ ჩამოაქვს ცოდვის ცრემლები სისხლმა შეღება წვერი ახოს მთა ყველას დასერილ გულს ვეფერები გმინავს ტკივილის ხმა უდტვილად მტერს რომ უმღერდნენ გმირულ შაბლეგოს ანწუხელით სამა ქართულ სულს ვფიცავ სიკვდილ სიცოცხლე რომ შევაგებოთ თავისუფლება ჩვენი სუნთქვა ტანჯვა არ მოკლავს ტერი ვერ დავცემს თავისუფლება საქართველოა ქართველებს ვერ ვირომ ვერ წაგვარდა. მე მინდა ეხლა ჩემს უსაყვარლეს ადამიანს დავუთმო ეს სცენაზე რომ ვთქვათ ქალბატონო ნანი. აი ძალიან მიყვარს მართლაც ეს ადამიანი ჩემი უფროსი მეგობარია და გადახსნილ ვენას მოაკლდა სისხლი. ცას შემოეხსნა ღრუბლების ფენა, სული მარტოა, გულს ფარავს მისლი. ვერ შეგეგუე, ვერა და ვერა. მე ვდგავარ ხიდზე, მარტო ვარ იქაც,
დაბლა ირწევა ნავის სიობლის, ჩემთვის ერთია ზეცაც და მიწაც, სანამ ვიღაცა უცებ მიპოვნის. ირწევა ფიქრი, ირწევა ნება, მერყევი არის ოცნებაც, დარდიც, ვიღაც კონკია ზღაპარსაც ყვება, ვიღაც რეალურ ბილიკზეც დადის. ვიღაცის თვალწინ ფარდაც ეშვება, ვიღაცის სახეს ეხდება ფარდა. ამ დროს კი ყველას ღმერთთან გვეშლება, ყველაფრის უჯერა ჩვენ ღმერთის გარდა. ზეცის თაღიდან ლოცვა გაისმის. სიცოცხლე ახლა სულ სხვა ხიბლია, მინდა რომ იყო ჩემი მაისი და იყო ჩემი სულის ბიბლია. თავნება სიომი ანერსება, ოქროსფერ დალალს იშლის აისი, შენს თვალებს ნეტავ რა შეედრება, როცა ცეცხლისფერ სხივებს გაისვრის, მაშინ ხვდები რომ შენში მარტია. აპრილის რიგში ჩამდგარი სიო, ვარდის ფურცლების გმოსავს მანტია, მინდა ეკლებში გამოგარჩიო. ზეთის თავიდან ლოცვა გაისმის. სიცოცხლე ახლა სულ სხვა ხიბლია, მინდა რომ იყოთ ჩემი მაისი და იყოთ ჩემი სულის ბიბლია. მადლობა. თვარე შავღალდეს შემოსილვა აჩხდილის მსგავს და დაუდია სიკვდილს ბინა აღწინებს საფლავს. მაშრად შექმნილა ეს სიცოცხლე სიკვდილის ფასად, არ და საწყისის დასასრულის სიცოცხლის მსგავსად. და მე აჩრდილად გავეშურებ თაწმების ხამას. იქ ბუმბერაზი პოეტების შავი სახლია, იქნებ ჩემ სულში შემოჭრილს გაუგონო დარდებს, ან თუნდაც მითხრან რომ ისივა ჩემთვის ახლია. ეს შავი ხამა მოეფინა მთაწმინდის პანთეონს. აქ სიყვარული არ ბატონობს და თან არც მეფობს, გენიოსულთა პოეზიას სვენი ატარებს და თვალის შუქი ეფინება ცივსა საღამეს. აქ გაუმართავთ გენიოსებს სიტყვების ომი, აზრის ტრიქონით შეუქმნიათ და ვხედავ ორმი, გალაქტიონი ზის საფლავთან ყალიბებს გაჩავს, ხოლო აკაკი ჩაფიქრდა თან რითმებს გაიგოს. უცებ მომესმა ხმა შორიდან ბარათაშვილის, გალაქტიონო, რად დამიფრთხე მე კბილი ძილი, ნუ თუ არ გეყავ რომ დაწერე მთაწმინდის მთვარე, გენიოსი ხარ რომ შექმენი შენ მესაფლავე. გალაქტიონო ამიომი მომხსნა დაფეს, თვალის ნათობა განათა მთაწმინდის ღამე, ბარათაშვილო ქედმოსწული შენ გავს შექმნილი პოეზია ჰანგების ელას. უცებ სიჩუმე დაეუფლა ცივსა საერას და ჩამოეშვა შავი ფერი თაწმების ღამეს. გენიოსები არ კვდებიან ქმნიან ღირსებად, მეკედი მოხრილი ქმნიან რიქონებს მასად იგებდათ. ოდესღაც ვიღაცა აუცილებლად თქვენზეც დაწეს ნამდვილად რა. გმადლობთ. ახლა მინდა ეკა ჩემო ძვირფასა მოგიწვიო შენ. ეკამის ვუთხარი თხოვე, მეთქი ერთ-ერთი ჩემი ლექსი წავიკითხე. მე მიყვარს შენი თვალები, შენი გიმილი მართავს, შენი ბაღი და ჩურჩული მე დღესაც ისე მახსოვს. ნებებ მოროში ნება ამდათან მათებს, იგი ბავშვი და პატარას მეთამაშება მართავს. მე მიყვარს შენი სული, თავბრუდამხვევად მართლობს დაფიქრე შენზე ულები, შენთან მოუყვის მართლობა. თავდაღწევას მიცემს გზნობა გზნობებზე ართმობს, მიყვარხარ, მინდა იცო და სიყვარულს აღთმო. ძალიან
თეთრი თოვლი მოფენია მიწას ვიღწე სულის მარტივდა შევწგებს ზეცას ფანტელებში ბარდნის და სივრცეში ვექრი ქარდახს შავი მიწა გაგაიდა თეთრი ქარი ფიქრს მიაქროლებს ცივი ზამთრის ემოციის წამებს არიშველებს უკვე აფროს მე საქმეთან მოლოდინით ვუმზე თითქოს ზეცა თოვლის ფიქრს უნდას ამეთურია მე ფიქრების ნოდი და შაქრი საქმის გაშჩება ხერხი ეპინება ფანტელების ფარდელი თუმ სიცივე თანაშობდა ლიყვი მაინც ჩემს გულს სულ სხვა ციცხლის წავდა ახლა მინდა სიტყვა გადავცემ ბატონ ედიშერს ფუტკარაძეს მოგბრძანდით გამახვილ კარტოფე მაინც ნაგვარდა მაინც მაშასე მოვერიე თავს ვინوار დავლიე ბავშვობასთან მივატოვე თამაშიც წიგნთან ერთად საკმაო გზა გავლიე ნუ არაფერი მოცული ამაში წიგნი მსდიდა ცხოვრებას მასწავლიდა წიგნთან დღესაც მიჩერდება გული ნუ მას შემდეგ რაც ბავშვობის დრო გავიდა რაც შევიცვალე გავხდი მეგობრული მიყვარს ნაცნობობა ლამანხავდა გული მაინც ვერ გელევად ქალებს მათამაშებს ხშირად ცეცხლის ართან როცა უზებ მათ ჩვენიერ თვალებს მაცდურია ლამას ქალის თვალები ორამდენჯერ ამიშალეს ფიქრები ნუ თუ ასე ძლიერი ხართ ქალები რომ თქვენს გამო მივატოვოთ წიგნები მე მჭირდება წიგნისა და ქალებით წიგნი ცოდნას ქალი ძნობებს იძლევა წიგნის კითხვით რომ მეღლება თვალები ან და როცა ენერგია ილევა მაშინ მინდა ვნახო თქვენი თვალები მათ კი მართლა შესწევ ჩემი ნებაში სიგნილანდის მეყარებით ქალები როგორც მიყვარხარ ჩემს სიჭარბეში Август гетри тука. Тука си мოგეწონა გეტყვით დონა მოგეწონა? მაშინ მე მინდა ახლა წარმოგიდგინოთ ჩემი ძმა გიორგი ტრაპაიძე რომელსაც უნდა წამიკითხოთ ერთი ლექსი ჩემო კარგო ადამიანებო მე ერთი პატარა გოგო რომელიც ჩამოვიდა ლამაზი კუთხიდან გუგიდან დიდი ოცნებები ფიქრები და მისიები და მე წინ მივიწევ და დღემდე თქვენთან მოვედი აი ამ ფიქრებით, აი ამ სიყვარულით და ერთადერთი ჩვენ სამყაროს თუ რამე გადააჭირს ისაც სიყვარული ხალხო უბრალოდ უპირობოდ გვიყვარდეს ერთმანეთი აი ეს არის ყველაზე მთავარი და ერთ-ერთი ჩემი ლექსი რა თქმა უნდა ჩემ გორიას თუ არ დაუწერე ლექსი ისე რა იქნება რა ნამდვილად სადაც გავიზარდე საიდანაც ჩემი ფესვები მოდის ჩემი მამაპაპის მხარე სოფელი ნოვა ენათ მეცნიერი აკაკი შვანიძე სადაც გაიზარდა ზუსტად იმ სოფლიდან მოდის ჩემი ფესვები ჩოხატაურის ჩოხატაურის რაიონის ეკუთვნის და მე მინდა ჩემი პროექტის მიზანი იყო ის კარი გაუხსნელობას თბილისი არ არის მარტო საქართველოს კუთხეებში, სოფლებში ძალიან ბევრი ნიჭიერი თაობა იზრდება და ზუსტად ჩემი მიზანი არის ეს რომ ჩვენ წავიდეთ და ზუსტად იმ ახალგაზრდა თაობას დავანახოთ ჩვენი თავი, გავაცნოთ ჩვენი შემოქმედება და უთხრათ ის რომ ნამდვილად ღირსები არიან კარი გაუღოთ და შემოვიდნენ ჩვენთან, ჩვენს ოჯახში. ასე რომ ჩემო ძმაო ერთი ლექსი წამიკითხე. ჩვენსა განათლებას მოგესალმებით. გურულად არის ჩქარო, შეიძლება ისე გურულად რომ მიაყოლო პირველ რიგში ატარა, მაგრამ დიდი გულით არის დაწერილი მთავარი ეს არის რა. სიყვარული ყველაზე პატარა.
ჩემს სამშობლოს სილამაზეს სიყვარულის საქართველოს მრავალ მხარეს უმად მასწავლია, მაგრამ გამოვარჩევ მხარეს მას პატარა გულია, მასთან უმად მასპინძლობა მეტად ხიარულია. როცა ჭიშკარს მიადგები მობძანდიო მასპინძელი, ტკბილიენი სტუმრის მენ სუფრასაწყოს ბედნიერი, შემოსძახებს მეზობელი რა უძამა სტუმარსელი, შემოვევლი ამ ტკბილ მხარეს ჩემს პატარა დუნიას, მინდა გულში მუდამ ყავდე ჩემო ტკბილო გურია. რასაც ემონოსიგვები არის. ნამდვილად. პატარა, მაგრამ ისე. გურულები ყველაფერზე ძალიან დაფიქსირდა, მაგრამ გამოჩვენა ხალხი. აქ ხალხთან გურულებს სხვადასხვა დამოკიდებულება და ჩვენ გურულებმა პირველად შევიყვანეთ ხალი პარლამენტში. ამერიკაში. ეგეც ხალხია. არა, გიო, იცი რა უნდა გითხრა, ჩემს ძმას ძალიან აქვს იუმორის გრძნობა და ერთი აი ეკლესიაში რომ შედის კახელი გურული და როლოცი. ერთი ანეკდოტი უნდა მოვაყოლოს ძალიან. ცილი ყველას გვიყვარს. რა თქმა უნდა, მაგრამ ანეკდოტია. ახები, გურული, აჭარები და სხვადასხვა ხის წარმომადგენელი შედგენ ეკლესიაში და გვეთქვი ხო. თათხოვარია და ნუშები და აქტივი და ახლა რა უნდა თქო მერტყვა ემასიო არ მოსავალი ყველაფერი შევიდა აჭარელი მოიცა მაზარინიო ასეთი მოსავალი ისე და მომა გაუგზელდა ლაპარაკი გურული შევიდა და ზოგიერთი აქენიო ნაირი ხო აქენიო აიტერესა ყველა ლუცულა გურული გარეთად განაილოდე გაუცხადე გეტყვით რომ შევედი მერტო რაც ხარ იცი რაც მინდა კი იცი აბაში მე გურულა მეტი გავყნევ სასაულია ორ გურულებში უწია ყველაფერი და გურიაში რომ ჩამოვდანდებით სასწაულია იქ იუმორი ეხლა ხო მოდენდო აქ ყველაფერს. იმიტომ რომ დიდი ხანი არ გაჩერდეს. ხო, ანუ მაგის გარდა კიდე მეორეც გურულები ხო ჩქარი ხავთ რომ ფაზეც სუპრაზე ხდება. ეს ხო ჯამი, ახლა ეს ჯამი. ახლა ეს ჯამი რას მithვლი, რას ჯამი, რა გიქრა. შევიჯა მაცადე, ხო? ხო, ახლა ცოტა ისეთია. აღარ იცის გური. ხო, მაგრამ იუმორია. იუმორი ამ დიდრეს არა? რო ჩამოხვალ, აი ყველა სიტყვაში, გასვლაში, ყველა ცევაში რაღაც სასაუბრო იუმორია. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. გაიხარე, მადლობა. მადლობა ამ ულამაზეს ადამიანებს და მესმად წარმატება ულები წარმატება მოგწევს. გაიხარე, გიო ნამდვილად იუმორმა მართლა დაამშვენა ეს საღამო, რაღაცა ყიმილები და სახეზე ლამაზი ყიმილები იგრძნობოდა. ჩვენი საღამო გრძელდება, გენეცვალე, იმიტომ რომ ბატონო თქვენ რომ არ იმღეროთ ეხლა შეუძლებელია. ბევრი ტაში დაჭიროა. ადამიანია
სხვადასხვა მე პირადად ძალიან მომეწონა ეს რა ძალიან ესეთი კარგად ვიტყოდი რა ესე ხოხტა რომ ბოლომდე ჩიეთში ვეღარ გავიარეთ მაგრამ მე მგონი მაინც არა მე ფიქრები სასრულოდა მე ფიქრები ამესაც შეხვარვია დარბები შენმაისად მოფენილ ხარაგულის დარა ვარდობისთვის დედოფალად გისა მაისისტოვე დაგიმზადებს ლამას ბარად გამოგიწყნის სიყვარულის ვისა შენმაისად მოფენილ ხარაგულის დარა ვარდობისთვის დედოფალად გისა მაისისტვე გაგიმზადებს ლამას ბარად გამოგიწყნის სიყვარულის ვისა მეყვარები საზემაღლა მეყვარები და შენს ვაგეს დავეცხრები წამლა შენმაისად მოფენილ ხარაგულის დარა ვარდობისთვის დედოფალად გისა გაგიმზადებს ლამას ბარად გამოგიწყნის სიყვარულის ვისა შენმაისად მოფენილ ხარაგულის დარა ვარდობისთვის დედოფალად გისა მაისისტვე გაგიმზადებს ლამას ბარად გამოგიწყნის სიყვარულის ვისა გამოგიწყნის სიყვარულის ვისა ეს ლექსიც სხვათა შორის სიმღერად დავწერე და ძალიან მომეწონა რაღაცა მინდა რომ აი ამ ჩემს ლექსზე რაღაცა ცეცხლი დავანთო ისეთი ჩავწერო რა და ესეთი სათაურით არის ეს ლექსი ალისფერი ტანგო სადაც აი რაღაცა ღვიება და რაღაც ესეთი ცეცხლოვანი ქარიზმატი არის ჩართული გრძნობის ქარიშხალში ცეცხლო მოკიდებული ორმივ ცეკვავდით ტანგოს რითმებზე ალმოკიდებული ლამაზ მელოდიას საწყობს ეს ნებები კი სულში ამღრევლა და შენ ლამაზ ბაგეს ართმობს ფეხდა ფეხა წყობით სულის მელოდიას ორმივ ვეფერებით მარტო ალისფერი კაპით ნაზი მოძრაობით რითმებს დაუწყია თაობა აფეთქებულა ნატომის ყვავილები ფერად გაზაფხულად მოვა ბუნების გაზაფხულში გადავიკარგებით შევქმნით ილუზიით აწმყოს სიტბოშენი ბაგის სულში შემოსჭრილად და გრძნობის ველებს ართმობს ტანგოს ცეკვავდით ტანგოს ართმობს ეს გულინების სალებს ართმობს გოვათობს ატმის ყვავილები გოვათობს ართმობს ლამაზ მელოდიით გოვართობს ნამდვილად რა
მთელი ცხოვრება ესე ლამაზი მელოდიით უნდა ვარქობდეს რა. აი ეს არის ცხოვრება. ერთხელ მოვდივართ ამ ქვეყანაზე, მხოლოდ ერთხელ. და ისე უნდა ვიცხოვროთ, როგორც ჩვენ შეგვეფერება. ჩვენ ადამიანებს ღირსება, კაცობა, ადამიანობა მართლაც არასოდეს არ დაგვეკარგოს. მინდა ერთი კიდევ ჩემი ლექსი წაგიკითხოთ. ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი. რა თქმა უნდა, ჩემი ფესვები გურიიდან არის, მაგრამ თბილისი არის ჩემი მეორე დედა და ჩემი სული. მართლაც, ოღონდ მართლაც. მე არა ვარ თბილისელი, მაგრამ მე მიყვარს ყველა თბილისელი. მე მიყვარს ეს ქალაქი. იმიტომ რომ ამ ქალაქმა ძალიან დიდი ისტორია შექმნა და ძალიან დიდი ტკივილი განიცადა. და ჩემ თბილისს მოვეფერე ერთი ჩემი პატარა ლამაზი ლექსით თბილისური სული. მე მთაწმინდიდან გადმოვყურა ძველ ქალაქს ფიქრად. თითქოს მეტეხი ნარიყალას მიხვება დინჯად. მტკვარი ბობოქრობს, ეხეთქება ნაპირს დარდიანს. თბილისურ სულში თბილისური სიტყვა ანთია. თითქოს ჭაღარა შეჰყარდია ნაუჭებს იჩნევს და საუკუნოდ შემოსილი ტკივილებს ითვეს. რამდენჯერ ქარბუქს გადარეულს გადაულია და სიცივეთ შემოსილი გადაუღლია. და დედა ბოძი, დედაინად, დედად უქმნიათ, დედა ქალაქის სიტყვა სულის მათ შეუქმნიათ. პატივი არის, რომ შენ გერქვას ხატად თბილისი, მტკვარი ჩურჩულით მიუმღერის თბილის დილის ხმით. თბილისურ სულში თბილისური ძველი ფესვები. ნიკოლა პაპას დაუხატავს მუზის ფრესკები. ძველი დუქნები ყარაჩოხელ ძველ სულებს მალავს და ფიროსმანი დუქნის წინ მეზონის ხატავს. თბილისში სულსხვა თბილისური სული ტრიალებს. და მის ჭაღარად შემოსილი დარდს აღიარებს. მტკვარი ბობოქრობს სივრცე ფიქრებს გაურამდიათ. თბილისურ სულში თბილისური სიტყვა ანთია. მთელი ღამე გავატენე ფიქრში არადიანი და მათადადი Samani sapetkebulo pera Amagulidan ogonebebs verushli Lavachenatan eretan sursimale Escuchase ia samani sabes Albataqso Siwarulis gane Sunelebi Yavruebul bages Maradona da Mahalcunobis Samandes Sunelebi Yavruebul bages Maradona da Mahalcunobis Samandes Aradiani da